vin Ardai Gerevs, Pantis Rutsagai Gerevs. Soli tu kapsa. Sala bis me tirava kshia krati me tani lakas kumure, vai, vai. Ame tristo, ame tristo. Shogura ukri ya tani, ha? Tash, tash beji. Ramachki Kwadze ateshqlas 28 წლის 28 თებერვალს დაიბადა. Ის იყო არაერთი პრემიის ლაურეატი, ღირსების ორდენის კავალერი და განუმეორებელი თეატრის და კინოს მსახიობი. Გამორჩეული ინდივიდუალიზმის შემქმნელმა მაყურებელს სხვადასხვა საინტერესო როლით დაამახსოვრა თავი. ბატონებო, გაიგეთ, გრიგოლ ჩხიკვაძე შვილი ტაკი მასხარა გამოსლიო. Ეს არ მავიწყდება ხმეთ. Ასე რომ, გამოველი საბოლოოდ მაინც ტაკი მასხარა. Ramach Chikwadze შემოქმედებისთვის მკაფიო ინდივიდუალობა, თვითმყოფობა, დიდი შემოქმედებითი ფანტაზია, იმპროვიზაციის და გარდასახვის ოსტატობა და მახასიათებელი. Მსახიობის სცენაზე გმირებისადმი თავის დამოკიდებულებას გვიჩვენებდა. Ამ როლებმა Ramach Chikwadzes მსოფლიო აღიარება მოუპოვა. Ramach Chikwadze გადაღებულია კინოფილმებში: ლონდრე, ჩირიკი და ჩიკოტელა, ნატრის ხე, ნერგები და მრავალი სხვა. 1974 წელს მსახიობს საერთაშორისო კინოფესტივალზე მამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისთვის პრემია მიენიჭა. Დიდ მსახიობს ხვა წლი დაუფასდა და 2006 წლის 28 თებერვალს რუსთაველის თეატრის წინ ვარსკვლავი გაუხსნეს. Chamasit ertit sunda davlijo, ai balam balam davlijo. Eskvegan al khimshi unda davlijo, ai balam balam davlijo. Ramach Chikwadze 2011 წელს 83 წლის ასაკში ძიმი ავადმყოფობის შემდეგ გარდაიცვალა. დაკრძალულია დიდუბის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში მეუღლის, ნატაშა ჩხიკვაძის გვერდით. Დამთავრდა ესე ამბავი, ვითა სიზმარი ღამისა.